7 ივლისს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია ქრისტეს წინამორბედისა და წინასწარმეტყველის წმინდა იოანე ნათლისმცემლის შობას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით საქართველოში მოქმედ ყველა მართლმადიდებლურ ტაძარში საზეიმო წირვა აღევლინა. ეს დღე განსაკუთრებული სიხარულით აღინიშნა სენაკისა და ჩხოროწყუს ეპარქიაში. სენაკის წმინდა იოანე ნათლისმცემლის სახელობის საკათედრო ტაძარში სადღესასწაულო ლიტურგია უწმინდესმა და უნეტარესმა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტმა შიო მესამემ აღავლინა. თანამსახურებდნენ წმინდა სინოდის წევრები და სხვა სასულიერო პირები. წირვის დასრულების შემდეგ საქართველოს ეკლესიის მეთაურმა მრევლს დღესასწაული მიულოცა და ქადაგებით მიმართა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ყოვლადსამღვდელონო მღვდელმთავარნო, პატიოსანო მამანო, ძვირფასო ძმებო და დებო, გილოცავთ წმინდა იოანე ნათლისმცემლის შობის დღესასწაულს. აი დღეს იყო სიტყვები წმინდა სახარებაში მის შესახებ, რომ მისი შობით გაიხარებს მრავალი ადამიანი და ეს სიხარული გრძელდება უკვე ამდენი საუკუნეა და დღესაც ჩვენ ამ სიხარულს ვზეიმობთ და ვიზიარებთ. თქვენ იცით, გახსოვთ უფალ იესო ქრისტეს სიტყვები იოანე ნათლისმცემელზე, რომ იგი იყო უმეტეს ნაშობთა შორის დედათასა. ეს იყო სასწაულებრივი მთელი მისი ცხოვრება. იგი იყო სინანულის დიდი მქადაგებელი და იესო ქრისტეს მოსვლამდე ამზადებდა მთელს ისრაელს, მთელს კაცობრიობას ქვეყნიერების ხსნელის ღირსეულად მიღებისთვის. აი მისი ღვაწლი, მისი ქადაგება დაკავშირებული იყო სინანულის სწავლებასთან, სინანულის ქადაგებასთან, რადგან სინანულის გარეშე შეუძლებელია ადამიანმა ღმერთს გული გაუხსნას. სინანული არის ცოდვების გაცნობიერება და შემდეგ ამის მონანიება. ეს არის პირველი ნაბიჯი სულის გადარჩენისკენ. მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ერთი ნაბიჯი, მხოლოდ დასაწყისში გადასადგმელი. სინანული უნდა მიყვებოდეს ადამიანს მთელი ცხოვრების განმავლობაში, სიყრმიდან სიბერემდე. აი, როგორც გითხარით, სასწაულებრივი იყო სიცოცხლე მისი. როგორც გახსოვთ, იგი იშვა უკვე ხანდაზმული მშობლების ლოცვით და როდესაც ჰეროდემ ბეთლემელი ყრმები ამოწყვიტა, მაშინ წმინდა იოანე ნათლისმცემელი გადამალეს უდაბნოში, სადაც 30 წლამდე იმყოფებოდა და გაატარა ცხოვრება უმკაცრეს ასკეტურ ღვაწლში. ვიდრე მას ღმერთმა არ მოუწოდა, რომ გამოსულიყო ქადაგებისთვის და მდინარე იორდანეში ხალხის მოსანათლავად. აი როგორც გვაუწყებს წმინდა სახარება, გამოდიოდა მასთან იერუსალიმი და მთელი ჰურიასტანი აღუარებდნენ ცოდვებს და ნათელს იღებდნენ მისგან. ის ქადაგებდა სინანულს და ამბობდა: შეინანეთ, რამე თუ მოახლოებულია სასუფეველი ცათა და ირწმუნეთ მომავალი მესია, რომელიც ჩემზე მეტია და რომლის ხამლთა გახსნის ღირსიც კი არ ვარო. და აი წმინდა იოანე ნათლისმცემელი თავისი სიწმინდით, თავისი დიდი მოშურნეობით გახდა ღირსი, რომ თვით უფალ იესო ქრისტეს ნათლისმცემელი და წინამორბედი გამხდარიყო. და აი ძვირფასო ძმებო და დებო, მისი ეს მოწოდება სინანულის შესახებ დღესაც არ კარგავს თავის ძალას და მნიშვნელობას. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ როგორც ადამიანები ვცოდავთ მეტად თუ ნაკლებად. და ამიტომ უნდა ვიცოდეთ სინანულიც. და აი წმინდა იოანე ნათლისმცემელი სინანულის ეს დიდი მქადაგებელი ჩვენ გვახსენებს, გვასწავლის, რომ არ დაგვავიწყდეს, რომ ეს დროებითი მიწიური სიცოცხლე მხოლოდ მომზადება. მარადიულისთვის. და რომ მომავალ სამსჯავროზე ჩვენ მოგვიწევს პასუხისგება თითოეული ფუჭად წარმოთქმული სიტყვისთვისაც კი. და აი ამიტომ ამ მარხვის პერიოდში წმინდა ეკლესია მოგვიწოდებს ჩვენ, რომ პატივი მივაგოთ ამ დიდ მოღვაწეს, უდიდეს წმინდანს და შევისმინოთ მისი მოწოდებების და მისი ქადაგების. ძვირფასო ძმებო და დებო, დღეს არის ამ შესანიშნავი ტაძრის დღესასწაული, რომელიც არის ნაკურთხი წმინდა იოანე ნათლისმცემლის შობის სახელზე. ჩვენ დღეს ვიხსენებთ ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ ტაძრის მშენებლობაში. ეს ტაძარი განსაკუთრებულია სენაკელებისთვის, რადგან ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი ხალხის, ჩვენი მრევლისა მონაწილეობდა ამ ტაძრის მშენებლობაში. განსაკუთრებულად საყვარელია ეს ტაძარი სენაკელებისთვის. მე მინდა განსაკუთრებით გავიხსენო მღვდელმონაზონი ამბაკუმი, რომელიც იყო მოთავე ამ ტაძრის მშენებლობის, მთავარი ორგანიზატორი, რომელიც შემდგომ იკურთხა მისი მაღალყოვლადუსამღვდელო ესობა ფოთის სადახობის, მაშინ სენაკი შედიოდა ფოთის ეპარქიაში, გრიგოლის მიერ. და ყველას მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ შესანიშნავი ტაძრის აგებისთვის და მინდა განსაკუთრებული სიყვარული გამოვთქვა სენაკის და ჩხოროწყუს ეპარქიისადმი, თქვენდამი, ჩემო ძვირფასო ძმებო და დებო. მე ვმადლობ უფალს, რომ მომიწია ამ ძვირფას ეპარქიაში მსახურება და მომზადება თურმე როგორც ყოფილა ღვთის ნება კათოლიკოს პატრიარქის საპატრიარქო მსახურებისთვის. მე მადლობა უნდა უთხრა ღმერთს, რომ აქ მომიწია მსახურება, ვინაიდან ბევრი რამ ვისწავლე ძალიან ამ ეპარქიაში. ვისწავლე თქვენთან ურთიერთობით და იმ დიდი წმინდანების მოხსენიებით, მათ ცხოვრებაზე მუშაობით, შესწავლით, რომლებიც იღწვოდნენ ამ წმინდა ეპარქიაში. მაგრამ ალბათ ვეცადე მესწავლა შეძლების და გვარად მთავარი რამ, ეს არის ეშხი, სიყვარული, დიდი სილამაზე და კულტურა სამეგრელოსი. რის ცოდნის გარეშეც შეუძლებელია დღეს შეიცნო ქართული სული, ჩვენი კულტურა და ალბათ იყო კათოლიკოს პატრიარქი საქართველოსიც. და აი მე ვმადლობ უფალს, რომ უფალმა მე ეს ყველაფერი მომცა და თქვენთან ერთად მამსახურა ამდენი წელი. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ, გაგახაროთ, შეგეწიოთ წმინდა იოანე ნათლისმცემელი, მისი ლოცვით უფალი შეგვეწიოს სინანულის სწავლაში და ჩვენს ქრისტიანულ ცხოვრებაში. წმინდა იოანე ნათლისმცემლის ლოცვით ღმერთმა დალოცოს სენაკის და ჩხოროწყუს ეპარქია, ღმერთმა დალოცოს სრულიად საქართველო, ყოველი თქვენგანი და ღმერთმა გაამთლიანოს და გააძლიეროს და გადაარჩინოს ჩვენი ქვეყანა. ამინ. ჩვენთან არის ღმერთი. დღევანდელ დღესასწაულთან დაკავშირებით თქვენ დაგირიგდებათ ღირსი ალექსი შუშანიას ხატები, რომელიც ახლახანს შეიქმნა. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ. ქადაგების დასრულების შემდეგ სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა მრევლი კიდევ ერთხელ დალოცა და ტაძარში შეკრებილებს ღირსი ალექსი შუშანიას ხატები საჩუქრად გადასცა. სენაკის საკათედრო ტაძარში წირვას ადგილობრივებთან ერთად სხვადასხვა ეპარქიიდან ჩამოსული მრევლის წევრები ესწრებოდნენ. ყველას სურდა საქართველოს ეკლესიის მეთაურთან შეხვედრა და პირადად მიელოცათ დღევანდელი დღესასწაული. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მოგილოცოთ კიდევ ერთხელ დღევანდელი დღე. დღეს მოგეხსენებათ არის წმინდა იოანე ნათლისმცემლის ხსენების დღე და ჩვენ საკათედრო ტაძარში დღეს ჩამობრძანდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი შიომესამე და აღასრულა სადღესასწაულო წირვა-ლოცვა ჩვენ საკათედრო ტაძარში და ძალიან დიდი სიხარული არის. აი თქვენ ხედავთ ეხლა აქ გარემოს ირგვლივ რა ხდება. მთელი სამეგრელო, მთელი საქართველო მოვიდა, რომ დღევანდელ დღეს აი ეს დღესასწაული აგვენიშნა და მისი უწმინდესობის აქ მობრძანებამ კიდევ უფრო მეტი სიხარული, კიდევ უფრო ბედნიერება მოიტანა დღევანდელ დღეს. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ მისი უწმინდესობა სენაკსა და ჩხოროწყუში 23 წელიწადი მოღვაწეობდა და ის რაც დახვდა დღეს მის უწმინდესობას, ეს დიდი სიყვარული, ეს დიდი მოფერება, ეს რა თქმა უნდა, მისი დათესილი არის, მისი ნაშრომი არის, მისი ნაღვაწი არის, მისი ნალოცი არის და დღეს ის დიდი სიყვარული მან უკან მიიღო ჩვენი მრევლისგან და ჩვენი სენაკელებისგან და ჩხოროწყუელებისგან და სრულიად საქართველოსგან. მინდა რომ კიდევ ერთხელ მოგილოცოთ. დღევანდელი დღე სულ სიკეთე, სიხარული, მშვიდობა, კეთილდღეობა ყოფილიყო ჩვენ საქართველოში და ჩვენს ქვეყანაში. მრავალზაესარით. სრულიად საქართველოს ულოცავ წმინდა იოანე ნათლისმცემლის შობის დღესასწაულს. დიდება და მადლობა ღმერთს, დღეს განსაკუთრებულია ეს დღე თითოეული ჩვენთაგანისთვის. რამე თუ მისი უწმინდესობა და უნეტარესობა ჩამობრძანდა სენაკისა და ჩხოროწყუს ეპარქიაში და აი ამ დიდებულ ტაძარში, რომელიც აგებულია წმინდა იოანე ნათლისმცემლის სახელზე, აქ აღავლინა წირვა ლოცვა. დიდება ღმერთს, მადლობა უფალს, მრავალჟამიერ ჩვენი პატრიარქის სიცოცხლე ამინ. მთლიანად სრულიად საქართველოს ულოცავ დღევანდელ დღეს სენაკიდან და მინდა უსურვო და მიულოცო ყველას ძლიერი საქართველო, ერთიანი საქართველოს გაბრწყინება და ღმერთმა ქნას უწმინდესი ლოცვა-კურთხევით ქვეზე იმოს მალე გაერთიანებული და გაბრწყინებული საქართველო. გილოცავ დღევანდელ დღეს, ულოცავ სრულიად საქართველოს. დიდი ბედნიერება, რომ პატრიარქთან შეხვედრა გვხვდა წილად. ამაყები ვართ და ძალიან ბედნიერები. გილოცავთ ყველას. უდიდესი სიხარულია დღეს თითოეული სენაკელისათვის, ყველა ჩვენგანისათვის. სრულიად საქართველოს ულოცავთ, შეგვეწიოს იოანე ნათლისმცემლის მადლი და გვფარავდეს სრულიად საქართველოს. მადლობა უწმინდეს სტუმრობისთვის, გახარებისთვის, სიყვარულისთვის. ძალიან ბედნიერი დღეა, სიხარულით სავსე დღეა და ჩვენ სხვადასხვა ეპარქიებიდანაა ჩამოსული, ფოთის ეპარქიიდან ვარ ჩამოსული და მადლობა ყველაფრისთვის, ამ დღისთვის დაუიწყარი დღეა, მრავალს დაასწროს სრულიად საქართველო ამ დღეს. შეეწიოს დღევანდელი დღის მადლი, იოანე ნათლისმცემლის მეოხება არ მოკლებოდეს. დღეგრძელობა ჩვენ უწმინდესს. მოხარული ვარ დღეს პატრიარქი რომ ჩამოვიდა და ვნახეთ, ძალიან ბედნიერი და გახარებული ვარ. სამტრედიდან ჩამოვედი რომ დავსწრებოდით დღეს წირვას და გვენახა პატრიარქი. მიხარია რომ დღეს პატივი გვერგო იმისა, რომ პატრიარქი ესე ახლოს გაგვეცნო, მოვსიყვარულებოდით და ნამდვილად დიდი დღეა და ვისურვებდი, რომ მსგავსი დღეები ხშირად განმეორდეს. პირველ რიგში ყველა ქართველს ვულოცავ და რა თქმა უნდა პატრიარქსაც და დიდი მადლობა ამ დღისთვის, რომ შეძლო მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დაკავებულია და ასეთი დიდი ბედნიერება გვაჩუქა დღეს. ჩვენი პატრიარქი რო ჩამოვიდა სენაკში, ეს ჩვენთვის უდიდესი დღე იყო და ბედნიერება იყო მართლა ჩვენი ყველა თანაქალაქელისთვის. ყველას ვულოცავ მთელ საქართველოს იოანე ნათლისმცემლის შობის დღეს. შეგვეწიოს ამ დღის მადლი და გვფარავდეს მთელ საქართველოს. მე ძალიან გამიხარდა, რომ პატრიარქი ჩვენთან სენაკში ჩამოვიდა. ჩვენთვის პირველი არ არის, იმიტომ წინათაც იყო ჩამოსული, ძალიან გვიხარია. ყველას უხარია, ძალიან გვიყვარს პატრიარქი. აღსანიშნავია, რომ საქართველოს ეკლესიის მეთაურმა პატრიარქად გამორჩევის შემდეგ დღეს სენაკისა და ჩხოროწყუს ეპარქიაში პირველი ლიტურგია აღავლინა. გვიყვარხარ პატრიარქო, ამ შეძახილებით გააცილეს სენაკის საკათედრო ტაძრიდან მრევლის წევრებმა უწმინდესი და უნეტარესი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტი შიო მესამე.